რა ყოფილვარ რა ეს რა ყოფილვარ წარსულში კაცო თუნდაც გახტები კაცო რა ეს რა სასტიკი დაუნდობელი უნმობელი კაცებლები ყოფილვართ როგორ დავჩაგრეთ ბიჭო ეს ნუკრივით ეს კრავივით უწყინარი თურქები რას ვერ ჩოდით ბიჭო ამ შვიდობის მტრედები ნუ არ ვიცი ასეთი არავის არ უნებდნენ სულ თავისთვის იყო რას ვერ ჩოდით აი ისტორიულად ვესხმებოდით ძარცვავდით ვანადგურებდით ამ აი უაღრესად ღვთისმიერ თურქებს რა არის ეს აი ორი ისტორიული ფაქტს მოვიყვან და ყველაფერი გასაგები დარჩება ჩვენ და უნდა ვიცოდეთ რანაირი აი დანაშაული მიგვიწეს ამ ღვთისმიერი ქვეყნის წინაშე ამ კეთილშობილი ხალხის ეს არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ძმაო ჩვენი უახლოესი მეგობარი გენაცვალე ჩვენზე ჩვენი უდიდესი მოამაგე და ჩვენზე ზრუნვით მაგათრებული და გადაჭარბების შეიძლება ითქვას ჩვენი მამა და მარჩენალი ძმაო ესეთი ხალხი ძმაო და ასეთი ხალხს ასე როგორ ვექცეოდით ოცებლური წარსულიდან ქართველების თურქეთის მიმართებაში ადრეც ჰქონდა მაგრამ აგერ მე-11-მე-12 საუკუნის მიჯდაზე ძმაო დაიბადა ჩვენთვის ასეთი კრიმინალური თურმე ახლა ამ თურქების განმოსახედიდან გიყვები კრიმინალური ავტორიტეტი დავით მეფე ჩვენი დავით მეოთხე კლიჩკა პაგანიალა ქონდა ჩვეულებრივად აღმაშენებელი ხვდები რასაც ვიტყვი და შეუშდა ბიჭო ამ საწოდავ თურქებს დღე და ღამე ბიჭო არ მოასვენა ხან ერთხელ დსხ ხან მეორეჯერ ხან მესამე და ბოლო კულმინაცია რა იყო 1121 წლის აგვისტოში ხო თურქები 400.000 თურქი შემოვიდნენ გენაცვალე რა შემოვიდნენ აი შვიდობიანი მისი უიარაღოდ ფაქტიურად შემოვიდნენ ექსკურსიაზე ხდები რასაც ვიდახი მარტო ექსკურსიაზე არა თან ისინი ყვავილებით ტიტებით პალმის რტოებით ახლა მაშინ რეზინის ბუშტები არ იყო თუ არა რეზინის ბუშტებსაც ფული ოქრო მოქონდათ კაცო ჩვეულებრივად იქ ხალხს ურიგებდნენ ახლა ერთი კვერცხი არ წოუღიათ ინვესტიციები უნდოდა კიდო საქართველოში ჩაედოდა თანაც პეტიცია მოქონდათ რომ მეგობრობა უნდოდა საქართველოს და ნახე რა გააკეთა აღმაშენებელმა შეკრიბა 55,600 ინტერნაციონალური ბანდა ფაქტიურად ხვდები და შემეიტყუა ესენი ამათ ახდათ ძმაო 3-4 ისეთი საერთაშორისო მნიშვნელობის გიდი ახდათ ნაჯიმ ადინ ილღაზი ერთი მეორე დურბეის სადაყას ძე მესამე თორღუ მუჰამედიძე ესეთი ძალიან შვიდობის მოყვარე ესეთი ხალხი ცნობილი ხალხი იყო და ესენი დამტკბარი ბიჭო დამტკბარი საქართველოს ლამაზი ბუნები დაესხა ამ დიდგორის ვიწროებში ამ საწოდავ თურქებს და მუსრი ანაც სტიროდნენ საწოდა აწარმოდგენა არ ქონდათ რა სერჩო საწოდავი თურქები რა გინდათ ამით არ გაჩერდა მე ისევლე ესხმებოდა თავზე რა აღარ წაღლიტა საწოდავ თურქებს მე არაბებს ეცა ესენიც შვიდობიანი პატიოსანი ხალხი თბილისი წაღლიტა და რა ხული გნობდა ჩვეულებრივად ეს კაცი გამიგე ბატონო სამახსენდა რომის იმპერიის და ბარბაროსების ურთიერთობა ერთმანეთთან აი დაახლოებით ხო არა ნუ არა ბარბაროსი რომის იმპერია ყოველ შემთხვევაში მაინც მტრობდა ამ ბარბაროსებს და რაღაცა იყო და ესე და აი ეს თურქები ძმაო გარდა პატივისცემისა გარდა ჩვენიქებისა არაფერი არ ქონდა და რას ვერ ჩოდით მე გაგჯელდა ეს საუკუნეების განმავლობაში სულ ძარცვავდით ამ თურქებს სულ კაროჩე ტერიტორიებს ვართმევდით სულ გოგობიჭებს სტაცებდით კარგად გამიგე რასაც ვიდეო ცალკე რაღაცა იანიჩარების ჯარები ჩამოვაყალიბეთ ჩვენ ქართველებმა ეს გოგოები ჰარამხანებში და არ ვიცი ზოგი ალბათ სექს ინდუსტრიისთვის ხო არ ვიცი აი სასწავლებს უკეთებდით ამას და ბოლო კულმინაცია ძმო მე-19 საუკუნის ბოლოს დაიბადა ყველაზე დიდი კრიმინალური ავტორიტეტი ქართველი 1878 წელს იოსებ ბესარიონის ძე ჯუვაშვილი მეცახელი კლიჩკა დანაშაულიგაზე სტალინი
ეს რა დაიბადა კაპო აი კაპო რა ჩვეულებრივი თავარი დონების დონი და ის წავიდა გენაცვალა წავიდა ძმაო და უშველებელი იმპერიის შემდეგ, короче, მე ხო სასწავლები გააკეთა იქ თელი და აღმოსავლეთი ევროპა, თელი კონტინენტალური ევროპა გაანადგურა, ეომა, ებრძოლა, იქ ღვთისმიერი ადოლფ ჰიტლერი იყო, ისი მშვიდობის წრედი, იმას ბუნკერში თავი მოაკლდა და ბოლოს თურქეთი ამოიჩემა რატომაც რა? სტალინი. ხო და მაგის ხოტკებზე დადიოდა სტალინი ახლა როგორც კრიმინალური ავტორიტეტი აგენი რაღაცა შუხევიჩიც მაგის კისერზეა ბენდერები და შუხევიჩი და ვიღაცა ლევი პასაჟირები მე ცოტა კრუპტად ეს ასეთი რაღაცეებს მაგას ყურადღებას არც აქცევდა ის შუხევი კაცი და მე ეს ბაჟე ხოტკაზე იყო კაცო ამას კონფერენციას უძახოდნენ პარადნო იყო ხოტკაზე ამ ხო და პოცდამის კონფერენციაზე და იქ კიდო იყვნენ ორი ავტორიტეტი ინგლისი ამერიკა და იქ რაღაცა პრეტენზიები წოუყედა თურქეთს მაგრამ ესენის ავტორიტეტები იყვნენ და აგენმა დაიცვეს თურქეთის ანუ ბოლოს სამართლიანი ქვეყნები იყვნენ აზია საუბარი და უცებ დიდხანს არც უსპორია რატომღაც აგენი გააკვირვა უცებ ესე იგი ზადი ჩართო და რაღაცნაირად ტაქტიკური უკანდახევა განა არა სხვა საქმეები ქონდა კაცო ყველაფერი თავისი გეიტანა და შემდეგ ერთი წელი გავიდა და 1946 წლის 7 აგვისტოს დაჯდა დაწერა ქსივა მალიავა მაგათენაზე რასაც უწოდა ნოტა და ესე იგი იმას არ დათანხმდა ბიჭო იმას კი არ რომ ამდენი ტერიტორია თურქეთზე ქონდა წართმეული აგერ მესხეთი აგერ აჭარა გურია სუწავართვით მაგათი ჯიბრელი ტერიტორია ხო არა ესენი ახლა ესენი უკვე кайხანი ეს ბოლო დროს რაც წავართვით იმაზე იყოს კაროჩე და აგერ ბათუმი ქობულეთი ფოთი ხო სოხუმი იქენ თქვენ კიდო გაქვთ ჩვენი ტერიტორიებიო წაღებული თურქეთზე უგნებ და მიწერა რაღაცა ბათუმის ოლქის სამხრეთი ნაწილიო ართვინიო არდაგანიო ოთისიო შემდეგ ეს მესხეთი ხო წავართვით ბოდიში ადერე ნაწილი ქონდა კიდო სამხრეთ დასავლეთ ესე ჩვენია ძმაო გაიგე რა თორთუმის სპერი და ბაიბურთიო ესეც მოგვეჩი მაგი კი არა ლაზებიო ჯირძველი ქართული ტომებიო საიდან მოიგონა კაცო ეს და მაგის ტერიტორიის ნაწილი ჩვენიო რა მნიშვნელობა შემოდიოდა თუ არა ეს ქსენოფობია ქსენოფობი კი ეს იმენა და короче ატყობ რა მოხდა და ესო ჩემიაო რიზე აბზონიო ქალდია და კელასური ეს უშველებელ ტერიტორიაზე იყო საუბარი და მე კიდო რა მოიგონა 26 დივიზია განალაგა ეს უბრალოდ კი არ ლაპარაკობდა თუ არა მოვდივარ მაგი კი არა რა მოიგონა ბიჭო ჯირძველი თურქული ქალაქი უშველებელი ქალაქი სტამბული ეს არა ჯირძველი ისო ეს 1453 წელსო თქვენმა სულთანმა მეჰმედ მეორემო კონსტანტინოპოლი იყო სოფლიო მართლმადიდებლობის ცენტრიო და ამან ეიღო საიდან მოიგონა აზიარავა და ესეც უნდა ავიღო და მართლმადიდებლობის ისევლე სოფლიო ცენტრად გადავაქციო მაგრამ არსებობდნენ დედამიწაზე სამართლიანობის ჩვენები დემოკრატიის შუქრუას კლავები სახელმწიფოები ისეთი როგორიც იყო ამერიკის შეერთებული შტატები ახლა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი უდიდესი მეგობარი დიდი ბრიტანეთი ჩვენი ნატო მაგრამ იმ დროს არ იყო ნატო კვატო მაგრამ კაი ნუ რაც იყო ახლა 45 ამ დროს იქნება ეს სიტუაცია იყო და აგენმა ძმო 300 ატომური ბომბი დაუმისდეს საბჭოთა კავშირს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 29000 ფუგასური короче ყველას ჩამოყვითო თანაც ახლა პროცენტულად ყველაზე მეტი საქართველოში უნდა ჩამოეყარათ იმიტომ ჯარები საქართველოში იყო მაგრამ ნუ რა ვქნათ ახლა შეიძლება ერთი ქართველია გადარჩენილიყო მაგრამ რა ვქნათ დემოკრატია მსხვერს მოითხოვს ძმაო მას არ არის და
ამ სტალინმა, ამ ბესპრედელნიკმა, ხო, ბოლო უკან დახევა იყადრა, გაიგე და ჩვენც როგორ გადავრჩით, რა სირცხვილს გადავრჩით, ბიჭო, თუ არა კი უშველებელი ტერიტორია დაგვემატებოდა. საუბარი მიდის რაც ტერიტორია გვაქვს, მესამედზე და უფრო მეტზე. უშველებელ ტერიტორიაზე იყო საუბარი, მაგრამ ტერიტორია, მაგრამ სინდისის ქეჯნას ასოუვიდოდით. სირცხვილით ხო დავიწვებოდით, ძმაო, გამიგე, როგორ შეგვეხედა ერთმანეთისთვის თვალებში. ნახე რა წარსულიყვა და ეს საცოდავი თურქები და კიდევ რაღაცას საუბრობ. ესე იგი ბატონო შალვა, ჩვენ ახლა ბარიღან ბოლომდე დავამთავროთ, მე ესეთ ბნელ ქართველები ვიცოდი კიდე ესეთი ბნელი ქართველები, ესეთი იყო სოლომონ პირველი, რომელმაც ხრესილის ბრძოლაში ჩვენი მოყვარე ძმა თურქები 44000 კაცი გაწყვიტა. რუხის ბრძოლაში გაწყვიტა. სოლომონ პირველმა, კაცო. ხო, საქართველოსთან საშველად გაყავდათ იანიჩარები, ესენი, ხო და ესენი გაყვანა აუკრძალა. ვიცნობდი კიდე ერთი ამერი ბნელი ქართველი იყო, სვიმონი იყო, კიდე ეგეთი ბნელი, რომელიც დედელი სვიმონი, ხო, სელიმ ხიმშიაშვილი იყო, კიდე ესეთი ბნელი ბოლო დროს, ისიც ბნელი იყო. ბევრი იყო, ვიცნენ, მაგრამ აი ეს მაინც რაღაც სხვა დონეზე ვსაუბრობ, ამორზე ძალიან აფასნი ტიპები იყო. ძალიან მაღალი დონი არის, აი სიბნელის უმაღლესი წერტილი არის და აი მადლობა ღმერთს, რომ რაღაცნაირად მოხერხდა ის, რომ ნატო შეიქმნა, ბირთვული ბომბა შეიქმნა, ამერიკა არსებობს, რომ ტაოკლარჯეთი დღეს ნატოშია შესული. და თურქეთი საპიზუნი ეს რაღაცნაირად ნატოში როა. დაგჭათ რამე ბატონო შალვა სათქმელი კიდე? ნახდათ არა ხუმრობის დრო, მაგრამ კარგად გამიგე რა, ესე იგი ეს ხო ზოგჯერ როსიცინი ცხრემზე უფრო დამიჯერე რა, აი ნახდათ აი ბოდიში ახლა აი გვინდა უბრალოდ განმარტება გავაკეთო, შეიქმნა ძალიან ცოტა ისეთი გაუგებრობა კომენტარებში, ზოგი გაუგებრებული არის და წერენ რომ ეთანხმებიო ეს ვინ არისო, მოკლედ ცოტა შეურაცხყოფელი სიტყვებით წამოვიდა რა. აქეთა ჩემო კარგებო, რაშია საქმე იცით? ეს არის ბატონო შალვა, დაგვიბრუნდით. ხო, რაშია საქმე იცით ჩემო კარგებო? ეს არის განათებული, უკნიდან განათებული ჯორჯიელების, ევროპელი ქართველების აზროვნება, რომლებიც სწორად აზროვნებენ და მე და ბატონმა შალვამ დაახლოებით 15 წუთით შევედით როლში, როგორი არის შიგ უკნიდან განათლებული ქართველი, რომელიც თურქს და თურქებს ეძახის სტრატეგიულ პარტნიორს და როგორი შეხედულება აქვს საქართველოზე. საქართველოს ყველაზე დიდ მეფეზე, ყველაზე დიდ გამარჯვებაზე. მეგობას, მას, რა ვიცი, სასწაული რა. სარკაზმი იყო, არა, მაგი გამომძელებია, მაგას ავხსნი რა, ავხსნი ჩემო ერმილი, ამას ავხსნი რა საკვირველია. ბოდიშუხტი, შენს ყველას ბოდიშუხტი, რომ ასეთი რაღაცა ცოტა ვანერგული ახლა ზოგიერთები, მაგრამ დამერწმუნეთ, აი ახლა ეს არც ხუმრობის დრო არის, არც გადაობის დრო არის, რასაკვირველია, მაგრამ იმდენად რაღაცა გაურკვეველი სიტუაცია, იმდენად ბნელ ამას ყველაფერზე ამის შესახებ ვისაუბრებ, ეს უბრალოდ ეს 15 წუთი რაღაცას არ აი იცი ეს რას მაგონებს, აი ერთი ასეთი იყო, აი ისტორიული ახლა ზუსტად არ ვიცი, იყო არ იყო, დიდი ალბათობით შეიძლება იყო. აი, როდესაც თემურლენგი თავის დაპყრობილ ტერიტორიაზე რომ გადასახადების ამკრებებს უშვებს და ეუბნება რომ გადასახადი უნდა აკრიფონ. გაუზარდა გადასახადი და ეკითხება რა როგორაა სიტუაციაო და
ნუ ამ გადასახადების აწევის შემდეგ გაბრაზებულია ხალხიო ჯუჯღუნებენ მისთვის რომ კარგად ყოფილა საქმე უფრო აწიეთო გამიგე აწიეს კიდო ახლა როგორაა საქმე ძალიან არიან გაგალია არ ვიციო რა ყველგან განანო სულ უკმაყოფილებას გაიზარდა მუხტიო რა წინააღმდეგობის მიდი აწიეთო კაცებს მე ეკითხება რა ხდებოდა აღარ ხდებოდა ჭკუას არიან გადასულიო იარაღს აშღარუნებენო და წივიან ერთთან ბავში არიან არა კაცო ყველაფერი კარგა კიდო ბოლოს კიდო რაშია არაფერიო დგანანო ერთმანეთში გადაობენ და ერთობიან იცინიან ხარი გადაუყურვა თუ ახლა თლად გოურეკია და ისეთი სიცილია და მართლა დადა პირსარ მიხსის ამეცინება კაცო იმენა რაღაც სასწაულ დღეში ვართ რა